უკიდურესად გაჭირვებული მოქალაქე, რომელიც მძიმე სოციალურ მდგომარეობაში ორ შვილთან ერთად ცხოვრობს. მარტოხელა დედა დამსაქმებელმა პანდემიის პირობებში სამსახურიდან გაათავისუფლა, თუმცა რა მიზეზით მისთვის ცოტა გაუგებარია. სახელმწიფო კი სოციალური დახმარების სახით მას 220 ლარს უხდის. უკიდურესად გაჭირვებული შორენა დუდაევი ბათუმში ტბელ აბუსერიძის 39 ნომერში ცხოვრობს. სამწევრიანი ოჯახის შემოსავალი მხოლოდ 220 ლარიანი სოციალური დახმარებაა. აქედან 200 ლარს ქირაში იხდის. შესაბამისად თვიდან თვემდე ორ მცირეწლოვანი შვილის გამოსაკვებად დედას მხოლოდ 20 ლარი რჩება. ქირა მაქვს შულგა და ახალი ვერ ვიხდი ქირას. 110 ლარი მაქვს მისასემი ახლა ამ წუთში. ჩამოვიდა ახლა ზეგმუნდა მითხრა რომეო. А кацегера цоцхали арцеба утхаро ме 110 ლარს როის გადამკვდი თანцо ამემატება აიო და ერთი რა როგორ გადიხადო ხო შენ თუ წარმოიდგენ ჩემ ადგილას ხო 220 ლარი მაქვს სოციალური ახლა ი როგორ გავყო ქირაში მივცე თუ ბავშვს ვაჭა 54 წლის ქალი შეპესე ბათუმის სანდასუფთავებაში 7 წლის განმავლობაში მუშაობდა. ადმინისტრაციულ უბანში ჯგუფის ხელმძღვანელმა სამსახურიდან 13 დეკემბერს გაათავისუფლა. ამბობს, რომ სამსახურიდან დათხოვნამდე ხელმძღვანელს რამდენიმე საათით გათავისუფლება სთხოვა, რის გამოც უფროსი გაღიზიანდა და შორენა ეჭვობს, რომ უფროსმა ეს არაპატია. მივედი ფოთოლადეი და უთხარი, ძალიან დიდ ბოდიში ხდი უთხარი, მაგრამ 9-15 წუთზე გამიხვამდა, მე ვაფშე წაიაკიდანო. მივედი მერმე ორი დღეს ფორმა ჩაცულა ვიღაცა შოთიკო რა ვიცი ვინა პირველ ამ დღემდე იკაცინა ხოლ ხა შოთიკო მოყავდა ანუ თქვენ სადგენზე სხვა იყო უკვე ხო უკვე სხვა იყო დასაქმებული შვილი ხელის არ შეხვებიაშილო ფიზიკური შეურაცხობა მისთვის არ შემიყენებია და არც არაფერი იმას ქონდა ის მიზეზი რომ ვიღაცა სხვა დაესაქმებია ჩემ ადგილას და მე გევენ თავისუფლები სამსახური შორენა დუდაევის მტკიცებით უკვე ყოფილმა ხელმძღვანელმა სამსახურში დაბრუნება ერთი პირობით შესთავაზა. თუ კი მას ბოდიში მოუხდიდა, თუმცა რისთვის მარტო ხელა დედამ არ იცის. მაი გაზი თუნ მაგას კიდო გუშვენ ჩემ ადგილას სხვა კიდო. ჩემს მისლამდი ბოდიში მოახდებია დააყენა სამსახურში და მე არ ვიზა. მან გამათავისუფლა სამსახურში და მე მიყვედი და ბოდიში მოუხადო მას. ანუ გითხრათ, რომ თუ კი ბოდიში მომიხდი, მაშინ დაგაბრუნებს სხვაგანს, თორემ ვერსად ვეღარ იმუშავებო. ახლა მაღაზი ხომ არა დამოკიდებული ხილო მაღაზან მივიდე ბრიგადირების მეტი რა ფაქტს რომ სამსახურში ბოდიშის მოხდისანაცვლოდ დააბრუნებდნენ უარყოფს თავად კონტროლიორი ფოთოლახვინგიას განმარტებით შორენა დუდაევი სამსახურში მუდმივად არაფხიზელ მდგომარეობაში დადიოდა და მას სიტყვერ შეურაცხყოფა სისტემატურად აყენებდა სიტყვერ შეურაცხყოფაზე გადმოდიოდა რამდენჯერმე ფორმები მესროლა, შარვალები მიუტანე, ჩაიცვიდა, კონდეს მე ვთქარი დასვალდები, გამოიცვალე მეთქი. წამოვედი და ასე თავთან გამიელვა და დამივარდა წინის შარვალი. ცოცხით მესროლა, აი მიზეზი არ ვიცი, რაღაცას ლაპარაკობდა მისთვის და რო უთხრა, შოთიკო მოვიდა სა ზედამხედველობდა, რატო აკეთებ ამასო? სახშიო გაბრაზებული ვარ და მოვდივარ და ვიყრი ჯინსო, აი ესეთი პასუხი მომცა. რაში მჭირდება მისი რა ქვია ბოდიშის მოხდაშველის იმდენი შეურაცხყოფა მომაყენა? ძველი ბათუმის ადმინისტრაციული უბნის დაგვა და სუფთავების უფროსის განმარტებით შორენა დუდაევი სამსახურიდან ერთი კონკრეტული შემთხვევის გამო არ გაუთავისუფლებიათ. გიორგი ბაჟუნაიშვილი ამბობს, რომ იგი დაკისრებულ მოვალეობებს არა კეთილ სინდისიერად ასრულებდა. უჭმაწური სიტყვები ნასვამ მდგომარეობაში მოდიოდა სამსახურში. აი შეურაცხყოფას აყენებდა თავის კონტროლიორს. არა მარტო კონტროლიორს, აკმაყოფილდა მის თანამშრომლებსაც. ბევრჯერ ვაპატიე სხვათა შორის, ბევრჯერ დავხეჭე თვალი. იმის გამო, რომ მარტო ხელა ქალია შევიცოდეთ, რა თქმა უნდა, მაგრამ არ შეიღირსია. ხშირად ყოფილა ასეთი შემთხვევა, რომ დილის 6-საათზე რო ეწყება სამუშაო დრო, აი 7-საათზე უკვე აღარ არის სამსახურში წასულია, სამსახურიდან სამსახურში. ამ არგუმენტის გათვალისწინებით ჩეპესე ბათუმის სანდასუფთავება შორენა დუდაევის სამსახურში დაბრუნების საკითხს არ განიხილავს. მას ახლა მხოლოდ სასამართლოსთვის მიმართვის უფლება აქვს.